პეტრე ხარისჭირვაშვილმა, როდესაც სტამბოლში დაარსა ქართული სავანე, მან იქ იმ სავანეში ფაქტობრივად სასულიერო სასწავლებელი დაარსა, სადაც სწორედ მესხეთიდან ჩადიოდნენ ბავშვები, თლად 14 წლის ბავშვები იღებდნენ სასულიერო განათლებას. როდესაც შევისწავლე პეტრე ხარისჭირაშვილისა და ივანე გვარამაძის ურთიერთდამოკიდებულება, მე მივხვდი ერთ რამეს, რომ მათ კარგად ჰქონდათ ჩამოყალიბებული ის გეგმა, პროგრამა, თუ როგორ უნდა ებრძოლათ თავიანთი სამშობლოს კეთილდღეობისათვის, თავიანთი კათოლიკური მრევლისათვის, იმიტომ რომ 19 საუკუნის ამ პერიოდში, აი 40-იანი წლებიდან იწყება უკვე განმანათლებლობის პერიოდი და მათ მიზნად დაისახეს ის, რომ როდესაც დაინახეს, რომ რუსეთის ჩაულებრივი დამპყრობელი იყო და მათ უნდოდათ ქართველი ერის გადაგვარება, მათი ქართული ცნობიერების მოშორება და ამიტომ ნომერ პირველი ამოცანა ის იყო, რომ ქართველ ერში ენარჩუნებინა ეროვნული ცნობიერება. შეიძლება ითქვას, რომ თითქმის საუკუნეზე მეტხანს იარსება პეტრე ხარისჭირაშვილის მიერ დაარსებულმა სავანემ და ამან უდიდესი ეპოქა შექმნა არა კათოლიკობის თვალსაზრისით, არამედ საქართველოს ისტორიის თვალსაზრისით. იმიტომ რომ იმ სავანეში მთელი ამ საუკუნის განმავლობაში ძალიან ბევრი ქართველი საზოგადო მოღვაწე და მეცნიერი მოღვაწეობდა და მინდა აღვნიშნო ისიც, რომ როდესაც მენშევიკური მთავრობა, ეროვნული მთავრობა იძულებული გახდა და მათ მოუწიათ საქართველოს სამშობლოს დატოვება, სწორედ რამდენიმე თვის განმავლობაში მათ დაივანეს სტამბოლში, ქართულ სავანეში.